გამარჯობა, ჩემი სახელია ლიონელ მესი. მე ვარ 13 წლის. Მინდა რომ ერთ დღესაც ბარსელონაში ვითამაშო, ფიქრობ ეს საუკეთესო გუნდია მსოფლიოში და ის მშვენიერია. Leo Messi ფეხბურთის მოედანზე ფარული კომუნიკაციის 30-ია, დახვეწილი ჟესტების და სხეული სენის გამოყენებით ის უსიტყვოდ ურთიერთობს თანაგუნდელებთან. Აჩვენებს მის წარმოუდგენელ საფეხბურთო ინტელექტს და აშენებს ნდობას და ერთობას გუნდში. Ასე რომ შემდეგში ყურადღებით მიაქციეთ მესის ფარულ კომუნიკაციას, როდესაც ნახოთ მის თამაშს. Ახლა კი საუბარს მოურჩეთ და გავაგრძელოთ ვიდეო. ვიდეოს დალაიქებათ, არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ. Იცოდი რომ ეს შენი 50-ე ჰეტრიკი იყო. Მართლა? Კი, უკვე 50-ია, 6 არგენტინაში დანარჩენი ბარსაში. Მე არ ვიცოდი ეს სტატისტიკა მშვენიერია. Დამატებით 3 ქულა. Ბუსკეცი უკეთებს პას გრიზმანს, თუმცა მსაჯი თამაშგარეთს აფიქსირებს, მაგრამ რამდენად არის აქ თამაშგარე თქვენ შეაფასეთ. Მესი მსაჯს ეკრანისკენ მიუთითებს, სადაც ჩანს თამაშგარის მომენტი და თან ეუბნება. Hey, შეხედე, შეხედე. ეს თამაშგარე არ არის. Messi საუბრობს თავის შვილ Mateo-ზე თუ როგორ დასცინის ის მამამის. Mateo, ის საოცრებაა. Მაგალითისთვის, როცა სახლში ვთამაშობთ, Mateo ამბობს: „მე ვარ ლივერპული, რომელმაც შენ გაგანადგურა.“ „მე ვარ ლივერპული, შენ ხარ ბარსა.“ ამიტომ ამბობ, რომ ის ვერ იაზრებს ჯერ ბევრ ამეს. Ეს არ არის დუბლით გასვლა ფინალის წაგება და მერე გაბრაზება. Გავაკეთოთ იმაზე მეტი რაც მოხდა, ეს დუელია და ძალიან რთულია. გაბრაზებული არ უნდა გამოვიდეთ იქედან, თუ გაიმარჯვებენ მხოლოდ იმიტომ რომ ჩვენზე უკეთესები იყვნენ და არა სურვილის ან დამოკიდებულების გამო. Ეს არ უნდა მოხდეს. Ვიცი ისინი უხეშობენ, მაგრამ ჩვენ უნდა გავძლიერდეთ, რადგან როცა ერთ-ერთზე ვიწყებთ თამაში, ისინი ჩვენზე ძლიერები არიან, ბიჭებო. ჩვენ არ უნდა დავრჩეთ ერთ-ერთზე, ისინი ძალიან სწრაფები არიან. თუ ჩვენ ასე ვითამაშებთ, ბოლომდე ყველაფერი ჩვენს ხელშია. წავედით, ბიჭებო, ჩვენ ერთი ნაბიჯი წინ უნდა ვიყოთ, არ უნდა გავუშვათ ეს შანსი. გაიღეთ ყველაფერი, რადგან ახლა უკვე აქ ვართ. Პრესინგით უნდა დავისხოთ, გაიხსენეთ რომ ის ჩვენი შეცდომა იყო, არ უნდა დავუშვათ რომ იგივე განმეორდეს. ეს იყო შეცდომა და სხვა არაფერი. Წავედით წინ, ძლიერი პრესინგით უნდა დავიწყოთ და ისინიც პრესინგით გვიპასუხებენ. მზად იყავით ამისთვის. ჩვენ შევძლებთ ამას, არ უნდა ჩავჯდეთ უკან. გოლი უნდა გავიტანოთ. რა საუბრობდით ჩვენ და მესი მატჩის მიმდინარეობისას? მესი მითხრა, ჩვენ მთელი თამაშია ჩემთან ხარ. მე ვუთხარი, შენ ხარ საუკეთესო ფეხბურთელი მსოფლიოში, როგორ შემიძლია შენი მარტო დატოვება? Და მართლაც მთელი მატჩის განმავლობაში ის დაყვებოდა მესის ბურთით თუ უბურთოდ, სადაც მიდიოდა მესი, იქვე იყო ისიც. მე ვაკეთებ იმას, რაც მწვრთნელმა დამავალა. მან მკითხა თუ იყო რამე შემოთავაზება Manchester City-სგან. ჩვენ მთელი მატჩი ვსაუბრობდით, ის ძალიან კარგი ადამიანია. Messi და თანაგუნდელები აღნიშნავენ Copa America-ის ფინალის მოგებას, რა დროსაც De Paulis ცუდად მოიხსენიებს ბრაზილიას. ეს კი მესის რეაქცია De Paulis მიმართულებით და სიტუაცია მაშინვე განეიტრალა. მოდი ვნახოთ დიალოგი მესისა და რონალდინიოს შორის. მატჩის შემდგომ ისინი შეხვდნენ მოედნის სადარბაზოში. „ეი, როგორ ხარ?“ „მე კარგად.“ „ყველაფერი რიგზეა?“ „კი, ჯერჯერობით კი. რამოდენიმე დღეში მადრიდი ჩამოდის, მანამდე უნდა მოუდუნდეთ.“ რომელ დღეს გაქვთ დერბი? ამ ორშაბათს არა, იქით კვირაში. იქეთა კვირის ორშაბათს ვთამაშობთ. აჰა, გასაგებია. ფიქრობ, მე შეიძლება დავესწრო და ვნახოთ თუ შევძლებ შენი კიდევ ერთი მაისურის მოპოვებას. ძალიან კარგი, აქ თავს როგორ გრძნობ? აქ კარგია, ყველა ძალიან ახალგაზრდაა, მაგრამ კარგები, ძალიან კარგები არიან. მე უკვე დავბერდი. წარმატებები. მსგავსი დიალოგი შედგა ბრაზილიელ მხატვარსა და არგენტინელ ღმერთს შორის. საუბრის ბოლოს კი მაისურები გაცვალეს და ერთმანეთს გადაიხვივნენ. მე არ ვეჯიბრები რონალდოს, საერთოდაც არა. მე ვცდილობ ჩემს მაქსიმუმს, რაც შემიძლია ჩემი გუნდისა და ნაკრებისთვის. ჩვენ ვიცით ეს ყველაფერი, რომ ეს პრესაა, რომელიც ყოველთვის ცდილობს ჩვენს შედარებას, სტატისტიკებიდან თამაშით, რასაც ჩვენ ვაკეთებთ მოედანზე. მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ ჩვენ არ ვეკონკურენტებით ერთმანეთს. გამარჯობა, ჩემი სახელია ლიონელ მესი. მე ვარ 13 წლის. მინდა რომ ერთ დღესაც ბარსელონაში ვითამაშო, ფიქრობ ეს საუკეთესო გუნდია მსოფლიოში და ის მშვენიერია. 5 გოლი გავიტანე და ვფიქრობ უნდა გავაგრძელო უფრო მეტის გატანა.
ყოველთვის ვიძახდი ამას, რომ მე ვამაყობ მისი მოსმენით. Ფიქრობ, მე მხოლოდ ახლა დავიწყე ყველაფერი და დიეგო, ის უნიკალურია, ის არასოდეს იქნება ჩემთვის უცხო და მე ვცდილობ გავაკეთო ჩემი მაქსიმუმი. Გამარჯობა, ჩემი სახელია ლიონელ მესი და მე მზად ვარ ფინალის მოსაგებად. Ეს საოცრებაა, როცა ფინალს თამაშობ, განსაკუთრებით ამ მდგომარეობაში, რასაც ფიქრობ, რომ ძალიან კარგია. Soplioșim, soplio campionat, dide boli turneri ararsebobs, dam șuenieri ikneba rogorc tamaši aseve gamarčveba. Megobrebo, țina videom 1200-ze meti komentari daagrova, ritsvisats madloba titoeul tkuengas. Țina videos zori pasuhi iqo Messi, Ronaldo da Modrici, es ki zori pasuhebis autorebis shemtkhovitobis printsipit shevarchie. Gamoizarit arxi da daalaiket video, dghevandeli fotokitkva ki shemdeg nairia. Gamoizanit fotoze gamosakhuli sami fekhburtelis ilustratsia. Ორი კომენტარის ავტორები მოხვდებიან ჩემს შემდეგ ვიდეოში, ასე რომ მიაქტიურეთ. Დღეს კიდე აგემშვიდობებით.